ცნობასი ამჯერად ბათუმშია, რაც წარმოადგენს ეს პროექტი, რატომ არის მნიშვნელოვანი ინოვაციებისა და ტექნოლოგიების განვითარება და რამდენად შეუერთდნენ მას მოსწავლეები სხვადასხვა რეგიონში. ამის შესახებ გვესაუბრება დავით ველიაშვილი, ტექნობასისა და უცხოენების სწავლების პლატფორმის Linguingis Linguicom-ის დამფუძნებელი, რომელიც ჩვენი სტუდიის სტუმარია. Მოგესალმებით. Მადლობა, რომ გამონახეთ დრო და მოხვედით ჩვენს ეთერში. Მადლობა თქვენ მოწვევისთვის. პირველ რიგში უნდა კითხოთ, რომელ მუნიციპალიტეტებში იყავით, დაახლოებით რამდენი სკოლა ნახეთ, რამდენ ბავშვს მოუყევით თქვენი საქმიანობის შესახებ. დღეს უკვე ჩავატაროთ მერვე შეხვედრა. ვიყავით ბათუმის, ხულოს, ხელვაჩაურის, თედის და შუახევის სკოლებში. დაგეგმენი კობულეთის სკოლაში. Იქნებით ორშაბათს კიდე ბათუმის უნივერსიტეტში. ორშაბათს რომელ საათზე? უნივერსიტეტში ვიქნებით 2 საათზე. და უანო შეგვიძლია პრინციპი. 2-ზე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ვისაც აქვს ინტერესი და სულ რა თქმა უნდა, ასეთი ბევრი იქნება. ბატონო დავით, ძალიან ბევრს საუბრობენ პრინციპში იმის შესახებ, რომ ტექნოლოგიები გარკვეულწილად ახალგაზრდებს, ასე რომ ვთქვათ, რეალობისგან წვეტენ, შეიძლება იყოს მათთვის მავნებელი და ესე შემდეგ. მაგრამ ამის მიუხედავად არსებობს უამრავი საჭირო ცოდნა ამის ამ მიმართულებით, რომელსაც თქვენი აზრით და ამ შეხვედრების ფონზე რა გამოიკვეთა, რამდენად სწორად იყენებენ ახალგაზრდები და მოზარდები იმისთვის, რომ გაიუმჯობესონ თავიანთი ცოდნა, გაიცნონ რაღაც ახალს და გამოიყენონ მოკლედ ტექნოლოგიები სასარგებლოდ და სასაზიანოდ. ჩვენი შეხვედრების თემატიკა პრინციპში აი ზუსტად ამ პრობლემას ეხება, რომ სასარგებლო რო იყოს ინტერნეტი და ტექნოლოგიები ახალგაზრდებისათვის და ზუსტად ეს მაგალითები მოყვოს, რომ ცუდია ინტერნეტი და ცუდია თხევანდელი ციფრული სამყარო იმ შემთხვევაში თუ დიდროს უთმობენ პირობითად სოციალურ ქსელებს ან თამაშებს, კატასტროფა თუ ისედი ფულზე თამაშობენ ინტერნეტში და ასე შემდეგ, ბევრი ცუდი რაღაცა, მაგრამ აი კარგი წორის ყოველთვიანად ყველაფერს. ეს კარგი, ეს არის ინფორმაციის მოძიება, კარგი არის განათლების მიღება და რაც თავარია, კარგი არის დასაქმება, არის დღეს შესაძლებელი უკვე იმ ასაკში, რაც ადრე შეუძლებელი იყო ფაქტიურად, ხო? ფაქტიურად მეშვიდე მერვე კლასში უნდა დასაქმდეს ინტერნეტის საშუალებით, თუ კანონი გძალავს პირობითად მშენებლობაზე ან სადმე მუშაობას, თუ რაღაცა გამოავლინა ადამიანმა და ახალგაზრდა ნიჭი, რა ვიცი, თავისი ცოდნა იმ ტექნოლოგიებში, თავისუფლად შეუძლია დასაქმდეს. თქვენი პრაქტიკით ახლა ეს არის პირველი ტექნობასი თან თქვენი პრაქტიკით ქართველი მოზარდები რამდენად არიან ინტერნეტ ციგნიერები, რამდენად იციან როგორ გამოიყენონ სწორად ინტერნეტი, რამდენად იციან რისკების შესახებ და როგორ ახერხებენ ისინი ეს ინტერნეტის საკუთარი პროგრესის სამსახურში ჩააყენ. ნაკლებად იციან, პირდაპირ გეტყვი და ამიტომ ზუსტად ამას ვემსახურება ტექნობასის პროექტი. გარდა ამისა კიდე რასაც ჩვენ საუბრობთ, რასაც ვესაუბრებით, არის ერთ-ერთი ძირითადი თემა, ხო, რომ ეს პროექტი დაფინანსებულია ჯიტას მიერ, ჯიტა ეს საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოა, ისინი არიან ჩვენი პარტნიორები, ფაქტიურად იმათი ორგანიზებულია, ჩვენ ფაქტიურად შემსრულებლები ვართ ამ პროექტის და ეს პროექტი თავიდან დეკემბრის წინათვის დეკემბერში დაიწყო და არის უამრავი შესაძლებლობა დღეს ახალგაზრდებისათვის მართლა თავისი იდეების განხორციელების მხრივ და ჯიტა ამაში ძალიან ხარში უდგას ახალგაზრდებს და წარმოუდგენ დაუნჯერებელია ხოლმე ახალგაზრდებისათვის, როცა ვეუბნებით, რომ აი რაღაცა იდეა თუ დაგებადათ, შეგიძლიათ მიხვიდეთ სადღაც ეს ჯიტაა სადღაც, მაგრამ აი უბრალოდ რომ ვეუბნებით, რომ და მოგცემენ 5-ით დაგაფინანსებენ და დააფინანსებენ თქვენ იდეას 5000 ლარით. მერე თუ რაღაც შედეგს მიაღწიეთ, დაგაფინანსებენ 100000 ლარით. და მერე შეიძლება თქვენ დააფინანსოთ სხვები 5000 და 100000. ეს იმდენად დაუჯერებელია, იმდენად რაღაცა, რომ მაგრამ ვეუბნებით და ერთია, რომ ჩვენ არ გვინდა, რომ ეს შეხვედრები ამ შეხვედრის, აი ჩვენი ტექნობასი რომ მოცილდება ამ სკოლას, იქ რომ დასრულდეს ჩვენი ურთიერთობა. ყველაზე უფრო კარგი და სასარგებლო ალბათ ახალგაზრდებისათვის არის ის, რომ ჩვენ გვაქვს შექმნილი Facebook გვერდი და Facebook-ზე. ჯგუფი ტექნობასელებისთვის. კი, ტექნობასელებისათვის შეუძლიათ დარეგისტრირდნენ. არა მარტო სკოლის მოსწავლეები, ნებისმიერი ადამიანი, ვისაც ბიზნესის კეთება აინტერესებს, ვისაც ტექნოლოგიური სფეროში უნდა რაღაც სიახლეები გაიგოს და ჩვენ 24 საათის განმავლობაში დავეხმარებით. მართალია ეხლა ვერ ვიქნებით ისეთ ჩართული, სანამ ტურია, მაგრამ ტური ორ კვირაში სრულდება
ნებისმიერ შეკითხვაზე, არაფერი ეს არ ღირს, პირიქით, ტექნოლოგიების სფეროში ვცხოვრობთ. ეს ახალგაზრდები ციფრული თაობის წარმომადგენლები არიან. ბატონო დავით, თუმცა ამის მიუხედავად არიან საქართველოში ბავშვები, რომლებსაც არ მიუწვდებათ ხელი ინტერნეტზე, კომპიუტერზე, ასე შემდეგ. თქვენ დარწმუნებული ვარ, იცით ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ტექნობასი არ არის, ვთქვათ, მხოლოდ ცენტრალური ქალაქებისთვის, არის რეგიონებისთვის, მუნიციპალიტეტებისთვის და ასე შემდეგ. მათი საჭიროებები შესახებ რომ გვესაუბროთ, თუ შეიძლება, რას აღნიშნავენ ყველაზე ხშირად ეს ბავშვები, რომლებიც ცხოვრობენ იმ პატარა ქალაქებში, სოფლებში და ასე შემდეგ. იცით რა, ინტერნეტის შეღწევადობა საქართველოში საკმაოდ მაღალ დონეზე ია, ჩვენ თვითონ ჩვენი კომპანია ძალიან ბევრს მოგზაურობს სოფლიოს სხვადასხვა კუთხეში და ვერ ვიტყვირო სადმე უკეთ სილიკონის ველზეც კი ვერ წავატვით ესეთ კარგი ინტერნეტის ხარისხს. და ჯერჯერობით ის პრობლემა, რომ ინტერნეტის არ ქონის გულისთვის, თუმცა ახლა ჩვენ არ ვიცით სიღრმეებში ვერ შევდივართ. კი, ჩვენ შეგვიძლია გითხრათ მაგალითად, ჩვენ ხშირად ვსტუმრობთ ხოლმე მუნიციპალურ მაღალმთიანი აჭარის სკოლებს მაგალითად, ბიბლიოთეკებს და ასე შემდეგ. იქ დგას სამწუხაროდ ეს პრობლემა, თუნდაც იმის რომ ბავშვებს შეიძლება კომპიუტერი არ ქონდეს სკოლაში ან ბიბლიოთეკაში და ასე შემდეგ. ამიტომ აღნიშნე რომ მათთვისაც დარწმუნებულიობა იქნება განსაკუთრებით საინტერესო. და ვეძებთ იმ სპონსორებს, რომლებიც ზოგ შემთხვევაში კომპიუტერით, ზოგ შემთხვევაში რაღაც ინტერნეტით რთულია. არ არის ჩვენი სახელმწიფო ჯერჯერობით დიდარი, ჩვენ ზუსტად ეს გვინდა რომ ამ ტექნოლოგიების შედარებით სახელმწიფო დიდარი გახდეს, მაგრამ ყველას აქვს თავის ფუნქცია, ჩვენი ფუნქცია ამ შემთხვევაში აი ამითი შემოიფარგლება. თუმცა ვცდილობთ რომ რაღაც გავზარდოთ ეს ყველაფერი, შევეხმიანოთ სპონსორებსაც, ადგილობრივს, ახლა ჩვენი ერთ-ერთი კიდე კი ბატონო ინტერნეტი, კი ინფორმაციის მოძიება, კი განათლება, მაგრამ ინგლისური ცოდნის გარეშე ესეც შეუძლებელია. ამიტომ ჩვენ ამასაც ვაწვით, იგივე ის კომპანია რომლის დამფუძნებელიც მე ვარ, ინგლისურს ასწავლის, ხო, და ბავშვებმა არც იციან რომ ონლაინში შეიძლება შესწავლა, რა ვიცი, 6 უცხოენის ამჟამად და ჩვენ საიტზე 150,000 კაცია დარეგისტრირებული. ამასაც ვეუბნებით და გვინდა რომ ეს იმდენად ხელმისაწვდომი გავხადოთ ამ ბავშვებისათვის, რომ ეს ფინანსური პრობლემა უკვე აღარ იყოს ესეთი თვალსაჩინო. ბატონ დავით, ეს ტექნობასი არ სრულდება აჭარაში, ხო? ან წლევანდელი ტექნობასი რომელ ადგილებს მოივლის გარდა აჭარისა და თუ გეგმავთ რომ სხვა ადგილებიც აითვისოთ, იმიტომ რომ აჭარა მაინც სხვა რეგიონებთან შედარებით მდიდარია, იმიტომ რომ უფრო მეტი ტურისტი ჩამოდის და უფრო მეტი ეკონომიკური პოტენციალი აქვს, მაგრამ არის რეგიონები, სადაც შეიძლება კიდევ უფრო საინტერესო იყოს თქვენი ვიზიტი, ხო? განსაკუთრებით მაღალმთიანი რეგიონები. თუ გეგმავთ რაიმე სხვა პროექტს, რომლის ფარგლებშიც თელ საქართველოს მოიცავთ პრინციპში, იმიტომ რომ ყველგან საჭიროა ტექნოლოგიები. კი, ჩვენ აჭარის შემდეგ გადავდივართ გურიაში, ერთი კვირა ვიქნებით გურიაში, შემდეგ სამცხე-ჯავახეთით გავაგზელებთ. ის ტექნოპარკი და საქართველოს ინოვაციებს და ტექნოლოგიებს აგენტო გვპირდება, რომ ეს წელს არ დასრულდება ამითი და შემოდგომაზე იქნება კიდე ერთი ტური, რომ და გეგმაშია უკვე სამეგრელო, რაჭალი, ჩხუმი და სვანეთი. მოვა. ისე რომ გეგმები საკმაოდ ისეთია, სერიოზული და და ბოლო კითხვით მომმართავთ ბატონო დავით. აი ამ შეხვედრების განმავლობაში მაინტერესებს თუ იყვნენ ბავშვები, რომლებსაც უკვე ჰქონდათ მაგათ კონკრეტული გეგმები, კონკრეტული კითხვები, განსაკუთრებით იყვნენ დაინტერესებული ამ პროექტით და მათთვის თქვათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საჭირო იყო ტექნობასი და ასე მაინტერესებს პედაგოგები მაგათაც მშობლები რომ დაინტერესდნენ ამ პროექტით და მათაც თუ ჰქონდათ თქვათ თავიანთი მოსაზრებები ან კითხვები. ძალიან კარგი შეკითხვა. ჩვენ როცა დავიწყეთ ეს პროექტი სკოლებს და რესურს ცენტრებს თხოვდით რომ გვინდოდა ამ შეხვედრებს ზუსტად მშობლების დასწრებოდნენ და პედაგოგებიც. ვერ მოახერხეთ ჯერჯერობით, მსგავსი, თუმცა ესწრებოდნენ, რა თქმა უნდა, რამოდენიმე დირექტორის დაესწრო და დიდი ალბათობით მე მგონი ყოფილები დარჩნენ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ესეთი ინფორმაცია გვაქვს, მშობლები არა ყოფილან, რაც შეიძლება იყვნენ ბავშვები, რომლებსაც უკვე ჰქონდათ, ну ერთი ორი ბავში იყო რომელსაც ტექნოლოგიების სფეროში რაღაც წარმატება შეიძლება აგრამ, მაგრამ ინფორმაცია ჰქონდათ. თუმცა აი დღესაც სადაც ვიყავით, ხელვაჩაურის ერთ-ერთ სკოლაში ჯუფი შეიქმნა, აი გაუცებული დავრჩით, რაღაც დაახლოებით 12 ბიჭი იყო, სამწუხაროდ გოგოები არ იყვნენ, რომლებსაც თქვა, რომ აუცილებლად სერიოზულად უკვე იფიქრებენ ამაზე და იდეების გენერირებას მოახდენენ და დაждებიან და უკვე მოიფიქრებენ. სხვათაშორის თქვენ რაც ბძანეთ ტურისტული რეგიონია აჭარა, ჩვენ თვითონ გაგუშთა რაღაც იდეები ამ სფეროში, რომელიც გვიდა რომ ადგილობრივებმა განახორციელონ და არა ჩვენ.
რომ იდეებს ჩვენს მივასწრეთ, ჩვენს ვეთქვით, ა შეიძლება გაკეთდეს, რითი შეიძლება დასახვდნენ და როგორ, რა ვიცი, იშოვონ თავის საკუთარი ჯიბის ფული. საკმაოდ საინტერესო პროექტები არის ხოთაშორის. ეგება ახალი მარკიც ვიპოვოთ საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით სტუმრობისთვის. დავით ველიაშვილი იყო ტექნობასისა და უცხო ენების სწავლების პლატფორმის LinguinCom-ის დამფუძნებელი, ჩვენ გადაცემის სტუმარი.